Tili dan kalaki saahalts los samzadisia, teatrist inam debare centralor moedaze, adgilobrivi mezarmebis, helnak eti niptebis gamopena, kakidvit, sadresasta ulo programa daitro, romelit sahamus, rvasatam de gagrzel deba, tumtsamanam de honistiebis epicentri, švidi saati dan tchris nahevramde, concerti da sazeimo foirvergia dagegmili, sestapon lebistuis hamis shows bendim hereps, honistiebis culminatia ki rvasati iknebarota, kalakis mtavari nadzuis hes. Საზეიმო დაინთება. Процес ცენტრალური მოედანი განახლებული განაშენიანებით შეხვდება. Ამას გარდა აღმაშენებლის ქუჩაზე რკინიგზის გასწვრივ ასეულობით სხვადასხვა ჯიშის ხემცენარე დაირგო. Დღეს ნაძვისხის ანთება გვექნება ულოცავ ყველაზე სტაფონელს და თან ვეპატიჟებით კიდე ერთხელ რომ მოვიდნენ მონაწილეობა მიიღონ იმ ბაზრობაში რომელიც აქ იმართება ახლა ამ წუთებში უკვე მოსულები არიან ხელმარჯვე ოსტატები თავიანთი ნამუშევრებით და მართლაც მინდა გითხრათ რომ ძალიან საინტერესო ნამუშევრები არის გამოფენილი რომელიც ნებისმიერ ოჯახს დაამშვენებს და გაალამაზებს შექმნის საახალწლო იერს და გარემოს ასე ვთქვათ. Ну აქ რაც შეეხება იცით რომ ნაძვისხე მზად არის საღამოს კონცერტის ფონზე ასანთებად რაც შეეხება სკვერს, რომელიც აი მოედნის ცენტრში არის განთავსებული, განახლება მოვახდინეთ ფაქტიურად ნარგავების რეგიონების განახლებული რეგიონების ფარგლებში მოხდა კიდევ დამატებით მწვანე ნარგავების შემოტანა 750 ძირი მწვანე ნარგავი იქნა შემოტანილი და მათ შორის აი ამ ნარგავებიდან ნაწილით გავანაშენიანეთ ცენტრალური მოედნის ნაწილი და ფიქრობ რომ მოკლედ დღეს აქ მომსვლელ სტუმარს ძალიან ბევრი სიახლე და სილამაზე ელოდება. ჩემო საყვარელო და ძვირფასო ხარაგაულელებო. მოგვიახლოვდა ახალი წელი, შობა ახალი წელი, ხარაგაული განსხვავებული ფორმატით, დატვირთული და გამორჩეული საახალწლო ღონისძიებებით შეხვდება ამ კარგ დღეებს და გეპატიჟებით ყველას ხარაგაულის ცენტრში. Ჩვენ გვაქვს უკვე ახალი ნაძვისხე, გვაქვს განათებული ქუჩები, ჩვენი ბავშვები იქნებიან ძალიან კომფორტულ გარემოში, ძალიან გამხიარულდებიან და საუკეთესო დღეებს ვაჩუქებთ მათ ჩვენი პროგრამებით. 25 დეკემბერს გახლავთ მთავარი საახალწლო ღონისძიება პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის ინიციატივით, მთავრობის გვერდჩიდგომით. Ჩვენ ამ ღონისძიებების ფარგლებში გვექნება გამორჩეული სადღესასწაულო განწყობა. Გვაქვს მადგან ნაჩუქარი ახალი ნაძვისხე, გვექნება გვეყოლება სხვადასხვა ჯგუფები, რომლებიც ხარაგაულს 25 რიცხვს გაალამაზებენ. მომღერლების ჯგუფები გვეყოლება სხვადასხვა ჩამოსული და ჩვენ პატარებს ექნებათ საუკეთესო საჩუქარი. Minda gisurot, წარმატებული შობა ახალი წლები, საუკეთესო ყოფილიყოს, მომავალი წელი გამორჩეული ყოფილიყოს თქვენთვის, ხავი და ბარაკა გქონდეს. Ხარაგაული ესეთი გალამაზებული, ესეთი განსაკუთრებული და გამორჩეული დღეებით, რა თქმა უნდა, გვიხარია და გვიამაყება ჩვენ და გისურვებთ თქვენ კიდე უფრო ლამაზ, კიდე უფრო მოწესრიგებულ ხარაგაულს და ბედნიერ ახალ წლებს. Გარემოს დაცვის ზედამხედველობის დეპარტამენტი მოსახლეობას აფრთხილებს, რომ წიწვოვანი ხემცენარეების მოპოვება და რეალიზაცია კანონიერია მხოლოდ სანერგეებიდან, პლანტაციებიდან, საკარმიდამო ნაკვეთებიდან ან იმპორტის შემთხვევაში. Რეალიზატორმა უნდა წარმოადგინოს ხემცენარის კანონიერად ფლობის დამადასტურებელი სათანადო დოკუმენტი. Თუ წიწვოვანი მცენარე მოპოვებულია კერძო საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთზე ან ხელოვნურად გაშენებულ სანერგეში, მცენარეების ტრანსპორტირებისათვის სავალდებულოა მათი ადგილ წარმოშობის ცნობა, რომელსაც გასცემს ადგილობრივი მუნიციპალიტეტის მერია. Იმ შემთხვევაში კი თუ მცენარის დიამეტრი აღემატება 12 სანტიმეტრს, ადგილ წარმოშობის ცნობის საფუძველზე ხეტყის წარმოშობის დამადასტურებელ დოკუმენტს გასცემს ეროვნული სატყეო სააგენტო. Წიწვოვანების უკანონოდ მოპოვებაზე, ტრანსპორტირებასა და რეალიზაციის წესის დარღვევაზე მოქმედებს ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსის შესაბამისი მუხლებით გათვალისწინებული საჯარიმო სანქციები, რომლებიც მერყეობს 200 ლარიდან 2000 ლარამდე. Ამასთან საჯარიმო თანხას ემატება ხემცენარის უკანონოდ მოპოვებით გარემოსათვის მიყენებულ ზიანის ოდენობაც. Ხოლო თუ გარემოსათვის მიყენებული ზიანის ოდენობა აღემატება 1000 ლარს, პირის მიმართ დგება სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა. Atkvamia, gavrcelebul informatsiashi.
Meris și da auditi samsahuris hamzuanelis meti da mouki de blobis haris Christuis. Deputat Bejenț Akadzis inițiativita da avtorobit Sakartvelos parlament și da inițirda canon proiect, iromlis tanahmadac și da auditi samsahuris hamzuanelebi ara uvadod aramed tanam de bobaze unda da inișnun concretuli vadita da ekvem de baron arcevitobis princips. Kerzot mati upleba musilebis vada canon proiecti tikneba huticeli. Tamatebit canon proiectit organul canon și iar se veps chanaceri, romlis მიხედვითაც მუნიციპალიტეტის მერიის შიდა აუდიტის სამსახურის ხელმძღვანელის არჩევისას საკრებულომ უნდა გაითვალისწინოს კანდიდატის პროფესიული თავსებადობა თანამდებობასთან შესაბამისი გამოცდილების ქონა განსაზღვრულ შიდა აუდიტის პროფესიაში და უნარჩვევების საკითხები. Კანონპროექტს საქართველოს პარლამენტის ბიუროს მხარი დაუჭირა და ის პლენარულ სხდომაზე უახლოეს მომავალში განიხილება. ეს კანონპროექტი მე შევიტანე გასული წლის დასაწყისში, კონდა ამის იდეა და გავიარე აბსოლუტურად ყველა კონსტატაციები და ეხლა დავაინცირე ეს კანონი. ეს რას ნიშნავს, რომ აუდიტის სამსახური ეს უნდა იყოს უფრო მეტი დამოუკიდებლობა უნდა ქონდეს, მაგრამ უნდა იყოს დამოუკიდებელი სამსახური. რა თქმა უნდა მერიასთან, მერიაში უნდა იყოს, მაგრამ მას უნდა ირჩევდეს, ჩემის აზრით, უფრო დამოუკიდებელი იქნება თუ მას აირჩევს საკრებულო. Რომელიც ირჩევა რაიონის მიერ. ამიტომ დღეს არის ასეთი ფორმულირება. მას ნიშნავს ათავისუფლებს რაიონის მერი და ასევე მის ყველა თანამშრომელს ნიშნავს და ათავისუფლებს რაიონის მერი მის ხელმძღვანელთან შეთანხმებით. ამიტომ აქ იქნება სხვა ფორმულირება. ხელმძღვანელს დანიშნავს წარადგენს მერი და დანიშნავს საკრებულოს რამოდენიმე პიროვნება და აირჩევს საკრებულოს. Ეს უფრო დამოუკიდებელი სტატუსი და დამოუკიდებელი გაცილებით უფრო იქნება, იმიტომ რომ შიდა აუდიტი რას ნიშნავს? შიდა აუდიტი ამოწმებს მერი სამსახურის, აიბებს და მის სამსახურებს. ამიტომ მას უნდა ქონდეს უფრო მეტი თავისუფლება და დამოუკიდებლობა და არ უნდა იყოს დამოკიდებული მერთან, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცები გადაიკეთოს. ამიტომ იმის გაუმჯობესს ეს ამ სამსახურის მუშაობა. Mă pikrop რომ ეს ასე აჯობებს, ამაშენ განვიხილავს პარლამენტში, მაგრამ ჩემის აზრით და იმ ადამიანებს, რომელიც ამ თემებში ეს თემები კარგად იციან, ისინიც მეთანხმებიან, რომ დამოუკიდებლობის ხარისხი გაცილებით მაღალი იქნება ამ შემთხვევაში, ვიდრე არის დღეს. აი ეს არის ამის მიზანი. Ქუთაისში ფარიკაობაში ჩატარებული ღია პირველობიდან სიმონ საყვარელიძის სასპორტო სკოლამ საერთო ჯამში 14 საპრიზო ადგილი ჩამოიტანა. 7 ხმალში და 7 რაპირაში. მათგან 1 ოქროს მფლობელი, 2 ვერცხლის და დანარჩენი ბრინჯაოს მედალოსანია. ქალაქ ქუთაისში ჩატარდა ღია პირველობა რაპირი ფარიკაობაში, სადაც მონაწილეობა მიიღეს ჩვენმა ზესტაფონელმა მოფარიკავეებმა. ბავშვები ვარჯიშობდნენ დიდი ენთუზიაზმით და შედეგმაც არ დააყოვნა. პირველი ადგილი და ჩემპიონის ტიტული მოიპოვა ნატალი აბაშიძემ, ხოლო მეორე ადგილზე გავიდა ნინო სადუნიშვილი. მესამე ადგილები გაინაწილეს ელენე ეჯიბაძემ, სანდრო წიწილაშვილმა, ლიზი აბაშიძემ და ანანო სადუნიშვილმა. ვულოცავ ბავშვებს ამ გამარჯვებას და მე კი დარწმუნებული ვარ, რომ შემდგომში ისინი კიდევ დიდ შედეგს დადებენ და გაგვახარებენ თავიანთი წარმატებით. 9 წლის ნატალია აბაშიძე ერთი წელია რაც ამ სპორტითაა დაკავებული. ამ შეჯიბრებაზე მოპოვებული ოქროს მედალი მისი პირველი დიდი წარმატებაა. მე მქონდა მოლოდინი, რომ ავიღებდი პირველ ადგილს, ამ პატარებში და ეს იყო ჩემი პირველი მედალი. ეს ბედნიერება არის, პირველი მედალი არის და პირველი ადგილი. ნინო სადუნიშვილისთვის 4-წლიანი შრომის შედეგი ვერცხლის მედალი აღმოჩნდა, რომელმაც უფრო მეტი მოტივაცია მისცა. ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ წარმატებას, უფრო დავიხვეწე. დიდი ხანია დავდივარ, ძალიან კარგად ვემზადებოდი, რაც რომ მქონდა დავდიოდი. მიხარია სლაგ შემოსვლა და ეს არის არამარტო ჩემი დასახელება, არამედ მასწავლებლების დასახელება. მათ რაც შეძლეს გააკეთეს და მასწავლეს. ეს მედალი ჩემთვის უფრო დიდი მოტივაციის უნარი გახდა, რათა მე წარმატებას მიმაღწია მომავალში. ვერცხლის მედალოსნებისთვის ეს პირველი შეჯიბრება იყო და თვლიან, რომ სტარტისთვის კარგი მიღწევაა.
Pirlie lecșii kilotărți, șoba halțel, dam de șoba halțel. Me, pirlie lecșii kilotărți, șoba halțel, dam de șoba halțel. Me, pirlie lecșii kilotărți, șoba halțel, dam de șoba halțel. Me, pirlie lecșii kilotărți, șoba halțel, dam de șoba halțel. Mumzadeba, saertot megonor zahana tu lichne boda, mara saertot snelia hoćda. Armegona tu mesamiet glize kavidodi. Mara mai ska hare buliva ce pada zarmadebit. Ce-am tu zis, Zalian Mișnelavan, ia pirul ce gibri, oda Zalian Nerviu, lobdi magra, oșim ca și ședege, mai zga mă uitane mesamiet glize. Oșim ca și cum a opili, dar ce ce-am șoblev tanertat, minda mai zga da uha domar la ce mas oleblev, da, ide o minda, a vira pirul iat glize mea oreț, da, veți da viu pro metiga la ketoi mististrom, mi-oft eu, dar mă devas. Kutaisis ghia pirul lobașic, mi-smaș da bit, asam de patara mu parica pe monațile obda.